შიცი და ტუბერკულოზი თემაზე ქუთაისში მედია სემინარი გაიმართა. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის პარტნიორი ორგანიზაციის AIP საქართველოს ჯანმრთელობის ფედერაციის ორგანიზებით ჩატარებულ შეხვედრაზე ისეთი საკითხები განიხილეს, როგორიცაა შიცისა და ტუბერკულოზის ეპიდემიოლოგიური სტატისტიკა საქართველოში, აღნიშნულ დაავადებებთან დაკავშირებული სტიგმების შემცირების გზები, არსებული გამოწვევები და პრევენციის ხერხები. სემინარზე ხაზგასმით იყო აღნიშნული თუ რამდენად დიდია მედიის როლი დაავადებებთან დაკავშირებულ სტიგმასთან ბრძოლაში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემები საქართველოსთვის. HIV ინფექცია, შიცის და ტუბერკულოზის პრობლემა მოგეხსენებათ მსოფლიოში არის ძალიან აქტუალური და საქართველოშიც ეს თემები არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევები და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მედიის ჩართულობა ძალიან აქტიური იქნება. მედიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან დიდი როლი აქვს საზოგადოებაში ინფორმირებულობის ამაღლების თვალსაზრისით. საქართველოს HIV ინფექცია, შიცის და ტუბერკულოზის მკურნალობის და მოვლის სამსახურები ითვლება ერთ-ერთ წარმატებულად აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში, თუმცა ქვეყანაში, რა თქმა უნდა, არსებობს გამოწვევები ამ ორი დაავადების განსაკუთრებით ადრეული გამოვლენის თვალსაზრისით. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში HIV ინფიცირებულთა მხოლოდ 85% არის გამოვლენილი. ეს ნიშნავს იმას, რომ დანარჩენმა 15%-მა არ იცის თავისი HIV სტატუსის შესახებ და ამისთვის ჩვენ ყველამ უნდა ვიბრძოლოთ. დღეისათვის საქართველოში არსებობს უფასო ხელმისაწვდომი მკურნალობა, სრული განკურნება ტუბერკულოზისგან და ხანგრძლივი უფასო და მაღალ ეფექტური მკურნალობა HIV ინფექცია შიცისთვის. დღეისათვის შიცი უკვე განაჩენი აღარ არის და მოსახლეობის ფართო ფენებამდე რომ ეს ინფორმაცია სწორად მივიდეს, სწორედ ამაში ვხედავთ მედიის დიდ როლს და დღევანდელი დღეს სწორედ ამ თემას ეძღვნება და როგორ გავაშუქოთ სწორად და როგორ მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას მაქსიმალურად ეფექტურად და მაღალი სანდოობის ინფორმაცია, რაც კიდევ უფრო დაგვეხმარება იმაში, რომ ჩვენ დარგის სპეციალისტებს და ზოგადად ქვეყანას, რომ გაიზარდოს მემართვიანობა ამ დაავადებასთან დაკავშირებით, დროულად მოხდეს ინფიცირებული და დაავადებული ადამიანების გამოვლენა და მათი ეფექტური მკურნალობის საშუალებით გადავარჩინოთ ჩვენ ეს ადამიანები, შევამციროთ HIV ინფექციასთან დაკავშირებული სტიგმა, ასევე ტუბერკულოზთან დაკავშირებული და შიდთან დაკავშირებული ამ დაავადების გავრცელება და უზრუნველყოთ ამ დაავადებების ეფექტური მართვა ქვეყანაში. ღონისძიება ჩატარდა HIV ინფექციის, შიცის, ტუბერკულოზისა და მალარიის წინააღმდეგ ბრძოლის გლობალური ფონდის ფინანსური მხარდაჭერით და მიზნად ისახავდა მედიის ინფორმირებულობის ამაღლებას, საზოგადოებისათვის სანდო, ფაქტებზე დაფუძნებული ინფორმაციის მიწოდებას. ღონისძიება წარმოადგენდა მნიშვნელოვან პლატფორმას ჯანდაცვის სფეროსა და მედიას შორის თანამშრომლობის გაღრმავებისთვის, რაც უზრუნველყოფს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის საკითხების უფრო ფართო და პროფესიონალურ გაშუქებას. მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, ვინაიდან ზუსტად ჩვენზე ჟურნალისტებზეა დამოკიდებული, რამდენად სწორად მივაწოდებთ ინფორმაციას საზოგადოებას. მაყურებელი იქნება მკითხველი თუ მსმენელი, რადიო მსმენელი, მით უფრო სოციალურ ქსელებში. სწორად გაჟღერებული ინფორმაცია ეს იმის გარანტიაა, რომ საზოგადოების თითოეული წევრი იქნება ინფორმირებული შიცსა და ტუბერკულოზზე. ჩვენზეა დამოკიდებული, რამდენად სწორად გამოვიყენებთ იმ ტერმინოლოგიას, რაც მოხსნის საზოგადოებაში სტიგმას. უფრო თამამები იქნებიან მოვიდნენ ტესტირებაზე, გაიარონ შესაბამისი პროცედურები და თუ საჭირო გახდა მკურნალობა. ეს არ არის ის დაავადებები, რომლებიც მათ შეიძლება ადამიანის სიცოცხლე შეიწიროს, თუ კი ისინი იქნებიან ინფორმირებულები, თუ კი გაივლიან ტესტირებას და მკურნალობას. ასე რომ ჩვენზე ძალიან ბევრია დამოკიდებული ჟურნალისტებზე, რათა მივაწოდოთ საზოგადოებას სწორი ინფორმაცია. მოქალაქეებს უნდა ახსოვდეთ, რომ ტუბერკულოზი და HIV შიცი განაჩენი არ არის. ტუბერკულოზის შემთხვევაში ინფიცირების დროს მკურნალობით შეგიძლიათ თავიდან აიცილოთ დაავადების განვითარება. HIV შიცის შემთხვევაში დროული მკურნალობა კი ხელს უშლის დაავადების განვითარებას და უზრუნველყოფს ინფიცირებული ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობისა და ხარისხის შენარჩუნებას.